ჩვენ როგორც იცით, ჩვენს მუსლიმ მეგობრებთან ჩვენ რა ხელისუფლებას ჰქონდა შეთავაზება, რომ ამ სახლს გამოისყიდი და თქვა საბაზრო ღირებულებაზე კიდევ უფრო მეტად და ნებისმიერ ადგილზე იქ სადაც მუსლიმი თემია ააშენებდნენ სალოცავს, ან შეისყიდიდნენ სახლს და გახსნიდნენ სალოცავს. ამაზე ისინი არ დაგვთანხმდნენ და აი ეს არის დიდი პრობლემა. ამ მეორე მხარე, ანუ მართლმადებელი მხარე, ვერენდობა, მათ უნდათ ესეთი რამე გვიყიდეთ სხვა ადგილზე სახლი და ეს სახლის დაგვიტოვეთ სალოცავად. არა, სალოცავად არა, ანუ საცხოვრებლად, მაგრამ მართლმადებელი მხარეს ვერ ვარწმუნებთ, რომ რამოდენიმე ხნის შემდეგ, თუნდაც ერთი ან ორი სამი წლის შემდეგ, იქ ისევ არ გაიხსნება სალოცავი. და ჩვენი შეთავაზება, ანუ ხელისუფლების შეთავაზება არის, რომ უყიდით ცალკე სალოცავისთვის სახლს, მეპატრონეს და როგორც საცხოვრებლად კიდევ ცალკე უყიდით სახლს. მაგრამ არ ხერხდება ეს. მეორე პრობლემა არის ის, რომ ეს როგორც იცით, არ ტრადიციულ ისლამს არ წარმოადგენენ, როგორც ჩვენ სამართლო მუსლიმთა სამართლო გვეუბნება და არიან ერთ-ერთი მიმართულება სულეიმანჯები. და ამ შემთხვევაში ჩვენ არ მოგვეცა საშუალება, თორე ეს საქმე დამთავრებული იქნებოდა, არ მოგვეცა საშუალება, რომ ფული ჩაგვერიცხა ამ IP-ის ანგარიშზე. და მუსლიმთა სამართლოს ანგარიშზე თანხის ჩარიცხვაზე უარს ამბობენ. ეხლა რა თქმა უნდა, ჩვენც დავსხდებით, დავუძახებთ ისე ბატონ მერაბს, ბატონ მამუკას, რომელიც ამ რეგიონის მუფთია. ბატონი ბესო, იცით, სიცხეანია და სამწუხარო დღეს აქ არ არის, მაგრამ აქ არის მისი პირველი მოადგილე და გავივლით, რაღაც გზები უნდა გამონახოთ. პასუხის გავლობა დააკისეთ, არიერ ნაკაიძე საერთოდ შესაძლებელი. იცით, სამწუხარო ჩვენ ქონდა ძალიან დიდი შეხვედრა, ეს იყო მარტის თვეში, სადაც ბატონი ტარიელიც ესწრებოდა ამ შეხვედრას და იქ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ახლა ვერ ვიტყვით თლად გადავწყვეტით იმ დღეს საქმეს, მაგრამ იქ შეიმჩნეოდა, როგორც კი მიუახლოვდებოდით ახლოს პრობლემის მოგვარებას, ტარიელი ახალ და ახალ წინადადებებს და ახალ მოთხოვნებს აღმოყოფილებდა. აი ახლა დღესაც იყო ჩართული და იქედან აძლევდა დირექტივებს, თუ რა შეკითხვები უნდა დაესვა და რაზე უნდა ესაუბრათ. აი ეს არის, მე ვთხოვე მას, რომ ჩვენ პოლიტიკის გარეშე და სხვა დანარჩენ ინტერესების გარეშე დავეტოებიეთ პირისპირ ხალხ, ჩვენს ხალხთან, ჩემს ხალხთან და ჩვენ თვითონ როგორმე მოვაგვარებთ ამ საქმეს. და უნებრივი არის, მე ვფიქრობ, რომ მან პასუხისგებლობა უნდა აიღოს. ეხლა თქვენ მეკითხებით, ვის ინტერესში უნდა იყოს? ძალიან ძნელი არის ამისი ღია თქმა, მაგრამ აყავს ქვეყანას როგორც შინაური, ესე გარეული მტრები, რომელსაც არ აწყობთ ქვეყანაში სტაბილური მდგომარეობა და ვფიქრობ, რომ ესენი ეს ის ხალხია.